მოკლედ, ჩემო ძვირფასებო, გავაგრძელებ ესე ჩაგიწერთ და აგიტვირთავთ. ვერაფრით ვერ ვთავ ლაივს, ამიტომ მაპატიეთ. ხო, გავაგრძელებ ახლა. თქვენი ახალი ადამიანი, ხო. ამ ადამიანთან ძალიან კარგი ბალანსი გექნებათ. აი, ხო გეუბნებით, ეს ადამიანი იქნება თქვენთვის ჯილდო. ეს ადამიანი იქნება თქვენთან გულწრფელი. თქვენს გულწრფელი იქნებთ, ეს იქნება გულწრფელი ურთიერთობა. ძალიან ისეთი ბალანსი იქნება ურთიერთობაში, ჰარმონია გექნებათ ურთიერთობაში და ეს იქნება ჯილდო სამყაროდან იმისთვის, რა ჯოჯოხეთიც გაიარეთ. ძალიანაც კარგი. თქვენი ურთიერთობა როგორ წარიმართება თქვენი ურთიერთობა? მეგობრებო. თქვენ იქნებ რაღაც მომენტში შეიძლება მოგეჩვენოთ რაღაცები, წარსულიდან გამომდინარე მეგობრებო. ხო, შეიძლება მოჩვენებით მოგეჩვენოთ ეს ურთიერთობა, მაგრამ ეს ადამიანი თქვენთან ერთად იბრძოლებს, ეს ადამიანი თქვენზე იბრძოლებს, ეს ადამიანი თქვენთვის მებრძოლი იქნება, ანუ არ ვიცი ხა ვინ როგორ დაიჭერთ ამ სიტყვას. ეს იქნება ძალიან მებრძოლი ადამიანი, ძალიან გამბედავი ადამიანი. ეს ადამიანი იქნება აი, იცით როგორი? ბრძოლის დროს იბრძოლებს. დიდი იქნება, პატარასთან პატარა. ბედული იქნება, ძალიან მამაცი იქნება. იქნება რაღაც სხვანაირი საქციელები თქვენს გამო. ხო. კიდევ რაღაც ფორმიანი შეიძლება იყოს კიდე თუ ქალბატონები მიყურებთ, ეს ადამიანი შეიძლება რაღაც ფორმიანიც იყოს. არ ვიცი, შეიძლება კონდეს ისეთ ექიმი, ექთანი, რაღაც მჭრელი ბასრი, ხო, ესეთ რაღაცებთან შეიძლება კონდეს შეხება. შეიძლება იყოს კიდევ საბუთებით რაღაცნაირად საბუთებთან დაკავშირებული ფორმიანი, ხო, რაღაცა ასეთი, კიდევ. განაჩენი ბედი, ეს არის თქვენი ბედი. მოდი ესე ვიტყვი მეგობრებო, გადაწყვეტილება გექნებათ მისაღები. თქვენი ურთიერთობა როგორი იქნება? როგორი იქნება თქვენი ურთიერთობა? აი ხო გეუბნებით, ზოგს შეიძლება გეგონოთ, რომ ეს ადამიანის თითქოს რაღაცნაირად გატყუებთ, ან ზოგიერთებთან, ხო. ძალიან სხვანაირად შეხედავთ თქვენ თვითონ. როგორი იქნება თქვენი ურთიერთობა? აი ხო გეუბნებით. ძალიან სხვანაირი ტრანსფორმაციაში ხართ და იმიტომ მეგობრებო, ნახეთ. თქვენ იმყოფებით ის შეხვალთ ტრანსფორმაციაში და ეს თქვენი ურთიერთობა, ზოგადად თქვენი ცხოვრება, ისეთი აღარ იქნება, როგორიც იყო. საერთოდ გამოიცვლით, კანის ფერსაც გამოიცვლით, მეგობრებო. შეგეცვლებათ შეხედულებები, შეგეცვლებათ ხედვა, შეგეცვლებათ ცხოვრება, სტილი, იმიჯი, საერთოდ ყველაფერს შეიცვლით. აი როგორც წინაზე ვთქვი, გველი რო ტყავს იცლის, აი ესე შეიცვლება თქვენი ცხოვრება რადიკალურად. წარსულში დატოვებთ ყველაფერს, ძალიან ბევრ მეგობრებს დატოვებთ, ოჯახს დატოვებთ, სიტუაციას დატოვებთ, გარემოებას დატოვებთ. ძალიან სხვანაირი ცხოვრებით იცხოვრებთ. აი რო ვერ წარმოგიდგენიათ, ეხა ისეთ რაღაცებს გეუბნებით, თქვენ ეხა შეიძლება ფიქრობთ, რომ მე რაღაცას ღაპარსყვები, არა მეგობრებო. აი ამას ეს ყველაფერი ძალიან რთულად მოგეცათ თქვენ, მაგრამ მოგეცათ. ხო. ბევრი თქვენი მეგობარი წავა თქვენი ცხოვრებიდან, ბევრი ადამიანები წავლენ თქვენი ცხოვრებიდან, საერთოდ გამოიცვლით ადგილმდებარეობას, გარემოს, სიტუაციას, მეგობრებს, ოჯახს, ქალაქს, ქვეყანას, მანქანას გამოცვლით, ტანსაცმელს გამოიცვლით, მეგობრებო. ხო, ანუ ხო ხვდებით? თუ ხართ ჩავგრემნები ქალბატონებო, ქერაზე გადახვალთ. თუ ქერა ხართ, წითურად შეიღებავთ, ან ყვითურად, ხიათ, ანუ ხვდებით, რასაც ვამბობ. ხო. თქვენი ცხოვრება აღარ იქნება ისეთი. არა, მეგობრებო, აღარ იქნება ისეთი. არა. აღარ იქნება ისეთი თქვენი ცხოვრება. თქვენი ცხოვრება აღარ იქნება სცენები. არა, ეს არ იქნება ის სცენა წარსულში რო იყო. ეს არ იქნება თეატრი, მეგობრებო. არა, დასრულდა ეს თეატრი.
დასრულდა ღამის თენება, დასრულდა გულის ტკივილი, მთელი ღამე რო იჯექით და ტიროდით, აი ბორგავდით, რო წყალობდით, ვის ბავშვი დაკარგეთ, ვის ბავშვი მოშორდა, ვინ ბავშვი დაკარგეთ, ვის ბავშვი გინდოდათ და არა გისრულდათ, ანუ ხვდებით რაღაცა ესეთი იყო, ხო, ვის მოგეშალათ, ვის უბედურება დაგატყდათ თავს, უძილობა, მთელი ღამის უძილობა, მეგობრებო, ხო, ეს ტალღოვანი ცხოვრება, ანუ მერყევი ცხოვრება, კი. ამ ადამიანთან შექმნით ოჯახს. აბატონო, მეგობრებო, რას ლაპარაკობთ? ეს ისა, რაც თხოვეთ უფალს, ხო? კოშკი არის ნგრევა, წარსულის და სასრული და ახალის დასაწყისი, მეგობრებო. ახალის დასაწყისი. აი, არ ვიცი რა ვთქვა. მე მგონი დავამთავრებ ახლა კაშლას. ამ ადამიანთან შექმნით ოჯახს. ამ ადამიანთან ბევრი შვილს გააჩენთ. ნუ თუ კი გააქვთ ამის ასაკობრივი საშუალება. თუ არ გაქვთ საშუალება, ერთმანეთის შვილებს მიიღებთ. ეს ის არის, რაც თხოვეთ უფალს. თქვენ იქნებით მშვიდები, გაწონასწორებულები, სტაბილურები. თქვენ მიხვდებით თქვენ ცხოვრებაში, საერთოდ რა როლი გიკავიათ, ამას მიხვდებით, მეგობრებო. მიხვდებით თქვენს ახალ ცხოვრებას. ეს ახალი ცხოვრება ძალიან მალე იქნება, მეგობრებო. ვიღაც რაღაც ადამიანიდან ახალ ამბავს გაიგებთ. ეს ამბავი იქნება თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, კარგი ამბავი იქნება, მეგობრებო. ეს შეიძლება შეეხებოდეს ფინანსებს, ეს შეიძლება შეეხებოდეს სამსახურეობრივ რაღაც მოვალეობას, ზრდა, შრომა, პროგრესი, ფული, სიმდიდრე, ორგანიზაცია, რაღაცას დაგეგმავთ, ან დაგეგმილი გქონდათ რაღაცა და ფინანსებს ელოდით, ან რაღაცას დაგეგმავთ. მოულოდნელად, კიდევ. მოდი ახლა მინდა ვკითხო კარტს. როგორი იქნებით თქვენი პარტნიორისთვის, თქვენი ახალი ადამიანის თვალში, როგორი იქნებით, მეგობრებო? როგორი იქნებით თქვენ მის თვალში? მეგობრებო, ნახეთ, როგორი სურათია. თქვენ იქნებით მის თვალში ძალიან საყვარელი, ძალიან ანუ წმენა ექნება თქვენი, ხო, წმენა იქნება ურთიერთობაში. ეს სიყვარული არის უფლიდან დალოცვილი. აქ ნახეთ, ამური როგორ სროილობს, როგორ ისვრის ისარს თქვენ შორის და ამ ურთიერთობაში ის არის სროლა ნიშნავს იმას, რომ ანუ უფლიდან დალოცვილი სიყვარულია ეს. ეს არის უფლის წყალობა სიყვარული. ეს არის ურთიერთობა, სადაც გექნებათ ძალიან დიდი გრძნობები. ხო, კიდევ, მეგობრებო, კიდევ. ხა. აქამდე თუ ყველაფერზე იმედი გქონდათ დაკარგული და პრობლემები გქონდათ, მეგობრებო, ეხლა ყველაფერი შეიცვლება უკეთესობისკენ. კი, ბევრად უკეთესობისკენ შეიცვლება. სირთულები დარჩება შორს, მეგობრებო. ხო, თუ კი უხასიათობა გქონდათ, თუ კი ამბიცია აღარ გქონდათ, თუ კი ძალა აღარ გქონდათ, თუ იყავით დაღლილები, პატივმოყვარეობა შელახულები, აი ხო ხვდებით არა? თუ გქონდათ ძალიან ბევრი ინტრიგები ცხოვრებაში, მეგობრებო, ნახეთ, ფუფუნებაში შედიხართ. ეს არის ადამიანი, რომელიც ზის თავის ფუფუნებაში. არის ეს ადამიანი თავის შექმნილ ფუფუნებაში, თავის წილ ფუფუნებაში. ხო, ვინ შეიქმნის ამ ფუფუნებას და ვინ უკვე მოხვდება ამ ფუფუნებაში, მეგობრებო. ერთიც და მეორეც თქვენთვისაა. აყვავება და კარგად ყოფნა. კომფორტი. სიმდიდრე, სიკეთე, ადამიანი ფუფუნება. ეს იქნებით მისთვის და ესეთი იქნება თქვენთვის ეს ადამიანი. ეს ადამიანი იქნება დედოფალი თუ მეფე. ანუ ვინც მიყურებთ ახლა, მეგობრებო, თქვენთვის იქნება დედოფალი და მეფე. თუ ქალბატონები მიყურებთ, მეფე იქნება, თუ მამაკაცები მიყურებთ, დედოფალი იქნება. ანუ თქვენთვის იქნება სტაბილური ადამიანი, რომელიც აი ფუფუნებაში გამყოფებთ. მოდი ასე გეტყოდით, მეგობრებო. ხო. ეხლა მაინტერესებს. მივესალმები ამ ყველაფერს. თუ იქნება რაიმე ხელი შემშლელი ფაქტორი. ხო, ამ დროს. ხელი შემშლელი ფაქტორი თუ იქნება რაიმე, მეგობრებო. იყო ღმანებთ.
ბევრი თქვენთაგანი იყვანებთ და პაუზაში იქნებით. რაღაც პერიოდი ეს ურთიერთობა გაგრძელდება როგორ არა, მაგრამ მეგობრებო, ცოტა პაუზები გექნებათ. ანუ ეს არ იქნება დაჩქარებული ურთიერთობა, ეს არ იქნება ისეთი ურთიერთობა, რომ მოდი ნახე და იცანი. ანუ ქართულ კინოში როა. არა მეგობრებო, ეს ურთიერთობა იქნება ნელი ნაბიჯებით, მაგრამ მყარად. ხო, ყოყმანი იყვანებთ, იმიტომ რომ აქ ვხედავ მე, რომ ჯერ ერთი არ გჯერათ და ბევრი ადამიანი ამას არ დაუჯერებს, ვთქვათ და აქ კიდევ ხედავ წარსულიდან გადმოყოლილ გულის ტკენებს. მაინც რაღაცა ყოყმანი კი. კიდევ ადამიანს აქვს სირთულეები გავლილი, ამიტომ ამ ურთიერთობას ესე დაჩქარებული პრინციპით არ გაივლის. კიდევ კი, ეს იქნება ურთიერთობა მუხლჩახრილი. ეს იქნება ურთიერთობა რაღაც გარიგების, რაღაცის დადებით. შეიძლება ფიცი დადოთ, შეიძლება გარიგება დადოთ, შეიძლება მოილაპარაკოთ, შეიძლება გახდეთ ბიზნეს პარტნიორები. იქნებ რაღაც საქმიანობა წამოიწყოთ ერთად, რაღაცა საერთო გექნებათ მეგობრებო. და ამ საერთოებაში იქნება ძალა. რაღაცას ისეც მოიფიქრებთ და რაღაცას ისეც გააკეთებთ, სადაც ერთმანეთთან ყოფნით ძალა გექნებათ. მე არ ვიცი როგორ საუბრობს დასტები მეგობრებო. კიდევ თუ იქნება რაიმე ხელი შემშლელი ფაქტორი. თუ კი რაიმე იქნება ხელი შემშლელი ფაქტორი, თქვენ ამას გამოიცნობთ მეგობრებო, ნახეთ როგორ საუბრობს კარტი. თქვენ ამას გამოიცნობთ, არ გამოგეპარებათ ეს. ამიტომ ფრთხილე აიყურეთ. აქ ხო გვაჩვენა რომ თქვენ ამ ამბავს ასჯერ გაზომე ერთხელ გაჭერის ვარიანტია. ამიტომ თქვენ არ დაუშვებთ შეცდომებს ურთიერთობაში მეგობრებო. ამ ურთიერთობაში შეცდომა არ იქნება. აქ იქნება ბევრი მოლაპარაკება, აქ იქნება ერთმანეთის გათვალისწინება, აქ იქნება ურთიერთგაგება. ამიტომ კონფლიქტი როდესაც არ იქნება ურთიერთობაში, თქვენ ამ ურთიერთობაში ხელი შემშლელი ფაქტორით არც გეყოლებათ. ერთადერთი რაც უნდა გააკეთოთ ისაა, რომ თქვენი ურთიერთობა გარეთ არ გამოიტანოთ მეგობრებო. თქვენთვის გქონდეთ, კარებს იქეთ თქვენთვის. როდესაც შეხვალთ ოთახში, გინდ ისაუბრეთ, გინდ იმღერეთ, გინდ იცეკვეთ, ანუ რაც გინდათ ის გააკეთეთ. სხვის დასანახად არაფერი არ გააკეთოთ. ხო, თორე ნახეთ ქვემოდან რა სურათია. თვალი და აქ იქნება ძალიან ბევრი ნეგატივი. გაუფრთხილდით ურთიერთობას. აქ ორივეს მხრიდან რაღაცეებზე უარის თქმა მოგიწევთ. მეგობრებო, განმეორებითი შეცდომები რო არ მოგივიდეთ. წარსულში გავლილი გამოცდილება უნდა გამოიყენოთ ამ ურთიერთობაში. არ დაუშვათ წარსული შეცდომები ამ ცხოვრებაში, ამ ადამიანთან. ანუ იმ ურთიერთობაში თუ კი იქცეოდით რაღაცნაირად, ამ ურთიერთობაში ასე ვერ მოიქცევით მეგობრებო, იცოდეთ. რასაც აკეთებდით იქ, ფიქრობდით თუ აკეთებდით, აქ იგივეს ვერ იზამთ. ამისთვის იყავით მზად. ხო. კიდევ რაო მეგობრებო, კიდევ რა. ხო და იქნებით გამარჯვებული. ერთადერთი რაც გევალებათ არის მოქმედება. იმოქმედეთ და უყურეთ რა პრინციპია. ვინც არ რისკავს, არ სვამს შამპანურსო. აი უბრალოდ შეხედეთ. უნდა იყვეთ მარჯვეთ, უნდა იყვეთ მხნეთ, უნდა იყვეთ მზად, რომ ყველა დეტალი გადალახოთ. არაფერი არ დაგრჩებათ თქვენ გადაულახავი, მაგრამ უბრალოდ მაინც თუ კი გარისკავთ, თუ კი იქნებით მზად, ყველანაირი საფრთხის გადალახვას შეძლებთ მეგობრებო. ყოველ მიზეს გარეშე, კი. და კიდევაც გამოდიხართ გამარჯვებულები. კიდევ მაინტერესებს ახლა. სამყაროს თვალით დანახული, აი ეს ურთიერთობა. როგორი იქნება მაინც? სამყაროს თვალით დანახული თქვენი ურთიერთობა. პრობლემების გადაჭრა, კომპრომისზე წასვლა, ფორტუნა და გამარჯვება და მთავრდება სამკუთხედები. ამ ურთიერთობა
გექნებათ ძალიან ბევრი მხიარულება. ამ ურთიერთობას თქვენ აღნიშნავთ თქვენთვის. ხო, თქვენ თვითონვე აღნიშნავთ ამ ურთიერთობას. ძალიან საახლობლო წრეში, მეგობრებო. მე არ გეტყვით ახლა იმას, რომ აი ძალიან ფართო მასშტაბით, არა, მოკლე ვიწრო წრეში ამ ყველაფერს აღნიშნავთ. კი. კიდევ რაო? სასწაული, როგორ საუბრობს დასტები. კიდევ სამყაროს თვალით დანახული თქვენი ურთიერთობა. მეგობრებო, ნახეთ ახლა როგორი პრინციპი გექნებათ. ძალიან ძლიერები იქნებით, ძალიან აქტიური და თავდადებულები იქნებით, ძალიან ისეთი იმსჯელებთ ურთიერთობაში, აი ისაუბრებთ ურთიერთობაში, აი გაუზიარებთ ერთმანეთს თქვენს მოსაზრებებს, თქვენს იდეებს, ძალიან ისეთი ავტორიტეტულები იქნებით პარტნიორისთვის, მეგობრებო. კი. ასევე იქნება თქვენთვის ისიც. ურთიერთობაში იქნებით ძალიან ისეთი ავტორიტეტულები ერთმანეთისთვის, მეგობრებო, კი. შეიძლება რომელიმე პარტნიორი სასწორიც იყოს. არ გამოურიცხავ. ძალიანაც კარგი. მოკლედ, ჩემო ძვირფასებო. როგორ ჭედავდა ინტერნეტი და ძლივს მოკლედ რაღაცნაირად მე მგონი მოახერხე ჩაწერა. მეგობრებო, არ გადადოთ გადაწყვეტილების მიღება. არ გასცეთ ეკონომიურად ურთიერთობაში. ბევრი შეიძლება ეკონომიურად გასცეთ კი ურთიერთობაში. წარსულიდან გამომდინარე ისევ. ამიტომ მეგობრებო, მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების წინ დადგებით. ეს გადაწყვეტილება იქნება აუცილებლად მისაღები. ხო, იმის მოპოვება, რისი მოპოვებაც თქვენ გსურთ, ხო? რისი მიღწევათ თქვენ გსურთ. ამას ჭირდება გადაწყვეტილება და ეს გადაწყვეტილება უნდა მიიღოთ თქვენ. თქვენ უნდა გადაწყვიტოთ, მეგობრებო. ხო. ის რაც წარსულია, ეს ახალი ურთიერთობა, მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების გადადება. ნუ შეიძლება რაღაც პერიოდი გადადოთ, მაგრამ ძალიან არა. ამას ამბობს. რაღაცას გადადებთ. ხო. კიდევ ყურადღებით დააკვირდით, მეგობრებო, ყველაფერს. ხო, ყურადღებით უნდა დააკვირდეთ ყველაფერს. მოდი ვკითხოთ, რა უნდა გაითვალისწინოთ ამ ურთიერთობაში? რა უნდა გაითვალისწინოთ ამ ურთიერთობაში? ზოგადად, მეგობრებო, ყოველთვის ურთიერთობაში უნდა იყოს ბალანსი. რასაც გასცემთ, იმას მიიღებთ და რასაც გაძლევენ, ის უნდა გასცეთ. ანუ ხო ხვდებით, ბალანსი, არ დაკარგოთ ბალანსი. ხო. არ დაკარგოთ ბალანსი, მეგობრებო. ხო. კიდევ, რა უნდა გაითვალისწინოთ? რაც არ უნდა ცვლილებები მოხდეს თქვენ ცხოვრებაში, მეგობრებო. არ შეგეშინდეთ. ხო. არ შეგეშინდეთ, ესაა მთავარი. ყოველთვის არის რაღაც სირთულეები. ამიტომ ეს ურთიერთობა, ამ ურთიერთობას თუ გინდათ რომ არ ყავდეს მტრები, მეგობრებო, ყოველნაირად უნდა ეცადოთ რომ თქვენს ურთიერთობას თქვენ თვითონვე მოუფრთხილდეთ. გავიმეორებ, არ გამოიტანოთ გარეთ თქვენი ურთიერთობა. აი მაგალითად, რო იცი ან სხვის დასანახად, აი რო ვერ ითმენენ დაუშვათ, ან აკოცებთ პარტნიორს, ან ჩაეხუტებით პარტნიორს, ანუ ხო ხვდებით, ესეთი რაღაცა ურთიერთობაში უნდა იყოს, პირადი ურთიერთობა საჯაროდ არ უნდა გამოიტანოთ, მეგობრებო. ხო. უნდა იყოს საზოგადოებისთვის უცნობი. ნახეთ უბრალოდ როგორ საუბრობს კარტი. ხო. ავითვალიდან თუ გინდა დაიცვათ თქვენი ურთიერთობა, ხო, აი სამყარო. თუ გინდათ რომ მიყვეთ სრულყოფილები, ესე უნდა მოიქცეთ. ხო. ესე უნდა მოიქცეთ, მეგობრებო. კიდევ ხო, რომ აიცილოთ ნეგატივი. მეგობრებო. აი ხო გეუბნებით, თქვენი ცხოვრება თუ კი იყო აქამდე სხვანაირი და ცუდი, წარსული, ამ ურთიერთობაში სხვანაირად იქნება ყველაფერი. სულ სხვანაირად იქნება, მეგობრებო. აქ გექნებათ სიყვარული, აქ გექნებათ ნება, აქ იქნება ნიშნობა, ქორწინება, პარტნიორული გაგება. ბალანსი იქნება, მეგობრებო.
თქვენი ურთიერთობა იქნება მეგობრულიც და სიყვარულიც იქნება ამ ურთიერთობაში. აი არ ვიცი რა ვთქვა. მეგობრობით დაწყებული სიტუაცია. მეგობრობით დაწყებული ურთიერთობა, რომელიც მივა ქორწინებამდე. კი, მეგობრება. კი, მეგობრება. კი. მოუფრთხილდით თვალს, მოუფრთხილდით ნეგატივს. თქვენ გზაზე წასვლა გიწევთ. თქვენ სადღაც წახვალთ, მეგობრებო. ამიტომ არც ეს წასვლა თქვათ არსად. არ თქვათ, მეგობრებო. თქვენ გიწევთ სადღაც წასვლა, გზაზეთ გახართ. გზაზეთ გახართ, მეგობრებო. ამიტომ უარყოფითი სიტუაცია რო აიცილოთ, მეგობრებო, არ თქვათ, სად მიდიხართ, როდის მიდიხართ, ან საერთოდ რომ მიდიხართ. წასვლა გინდათ, თქვენი ფიქრები და თქვენი იდეები არავის არ გაუზიაროთ. გამორიცხეთ, მეგობრებო. გამორიცხეთ. ხო. ამიტომ თუ კი გაითვალისწინებთ ამ ყველაფერს, ძალიან ისეთი შთამბეჭდავი ურთიერთობა გელოდებათ და ცხოვრება გელოდებათ, სადაც იქნებით სავსე მეგობრებო. კი. მოდი, ახლა მე მინდა ვკითხო თქვენს ახალ ურთიერთობაზე. დასტას ასტრაბარათს. რას გვეტყვის თქვენს ახალ ურთიერთობაზე? ასტრაბარათები, მეგობრებო. რას გვეტყვის? თქვენი ახალი ურთიერთობა. ხო, მეგობრებო, აი ნახეთ. თქვენი ახალი ურთიერთობა. ეს არის ის ურთიერთობა, სადაც გახსნით ამას და ამ ჯინის და ეს იქნება თქვენი სურვილები ასრულება. აქ ნახეთ, თან ხელში უკავია კამათლები, ზარები. მოდი ესე ვიტყვი, ზარებს უძახიან, მე მგონი, ხო? ხო. და აი ზუსტად ეგ მომენტია, რომ რაც გინდოდათ, ხო? აი ის არის ზუსტად ეს ყველაფერი, მეგობრებო. ძალიან ისეთი. კიდე რას გვეტყვის ახალ ურთიერთობაზე? ახალ ურთიერთობაზე. ეს არის თქვენი სურვილი, ეს არის თქვენი იმედი, ეს არის თქვენი რწმენა. ეს ურთიერთობა იქნება გამორჩეული, განსხვავებული. ეს ურთიერთობა არ იქნება ისეთი, როგორიც იყო ადრე. თუ წარსულში ყავდათ თქვათ პარტნიორი, ან ბევრი არჩევანი გქონდათ. ისეთი არ იქნება, მეგობრებო. აი ნახეთ, ეს არის განსხვავებული ფიგურა, რომელიც არ გავს თქვენს უკან გავლილ ცხოვრებას და ცხოვრებაში მყოფ ადამიანს. ნუ ვის რამდენი ყავდა, ეხლა უკან მე არ ვიცი. ხო, კიდევ. როგორი იქნება თქვენი ცხოვრება, თქვენი ახალი ურთიერთობა? აი რა ვქნა, მეგობრებო? ეს იქნება ადამიანი ქალღმერთი, ადამიანი მამაღმერთი. ვინც მიყურებთ ახლა, ქალბატონები თუ მიყურებთ, აი ისე იგრძნობთ თავს, მეგობრებო, რომ სასწაულად. ვინ ლომი ხართ? ვერძი, ლომი და მშვილდოსანი. ზოდიაქოები, მეგობრებო. აქ შეიძლება იყოს კუროც, ხარიც, ხარია თუ ხარი, ხო, რა ქვია მაგას, მეგობრებო, ახლა უკვე ამერიასაცნაური. ძალიან ძლიერები მიყურებთ, ძალიან ისეთი ადამიანები მიყურებთ. აი თქვენი ოჯახის გამო რომ აი ყველაფერს გაივლით, ქარცეცხლს გაივლით, აი ქარიშხალს გაუძლებთ, აი ესე რომ იბრძოლებთ, ბავშვით ხელში, მეგობრებო. აი ხო გეუბნებით ამ ადამიანთან შეიძლება შვილიც გეყოლოთ. ეს ბავშვი იქნება იმედის სხივი, მზის სხივი, ძალიან თბილი. ეს ბავშვი კიდევ უფრო მეტად დაათბობს თქვენს ურთიერთობას, მეგობრებო, სასწაული შინაარსი მოდის. კიდევ ეს არის მოემზადეთ. სამზადისი. ან ბევრი თქვენგან უკვე ემზადება ამისთვის, ან უნდა მოემზადოთ უკვე ამისთვის. კი, სამზადისი, მეგობრებო, სამზადისი. ჯადოსნური ჯოხი თქვენს ხელშია. ჯადოსნური ჯოხი თქვენ ხელშია და ეს კიდევ არის სხულ შეწირვა და ქველმოქმედება. მეგობრებო, ხა ვიტყვი იმას. ჯერ ერთი რო ყველანაირი ხერხი გამოიყენეთ სასიკეთოთ, ერთადერთი რისი თქმა ჩემი ძლია. სასიკეთოთ ოღონდ, მეგობრებო, სასიკეთოთ. ხო, ეს ერთი. მეორე, ეს ჯადოსნური ჯოხი, ესეც სასიკეთოთ უნდა მოიქნიოთ და ეს არის, იცით რა, მსხვერპლშეწირვა. იქნებ რაღაც პატარა გაიღოთ
იმისთვის, რომ აი თუნდაც ორი კაპიკი, ან თუნდაც მეგობრებო გამოკვებოთ ჩიტები, ან ცხოველები ქუჩაში, მაწანწალა კატა, ან ძაღლი, აი რაღაც მსხვერპლშეწირვაზე საუბრობს. იქნებ რაღაცა, ან გაჭირვებულს დაეხმაროთ, რაღაც მეგობრებო, ან მათხოვარს რო უძახიან, ან აი რაღაც მსგავსი უნდა გააკეთოთ მეგობრებო. თან ეს ყველაფერი ისე უნდა გააკეთოთ, რომ აი გულით, სულით, მთელი არსებით, მთელი ემოციებით, მთელი კმაყოფილებით, მეგობრებო. და ეს მოგიტანთ ძალიან, აი ეს ქველმოქმედება იქნება თქვენი აი იარაღი, აი ამ ჯადოსნური ჯოხის, მოდი ასე ვიტყოდი. ხო, აი ხა ეს არ დარჩება, აი ხა ეს როგორ შეიძლება და ხა უთქმელი. სად გამოყო თავი ნახეთ. ბოლო სიტყვა. თქვენ ცხოვრებას რომ დაალაგებთ, ხო? ან მოინდომებთ დალაგებას. ესეც აქვეა. ჩაჩანი. ამას ქვია დღეს ჩაჩანი ამ ადამიანს. მაგრამ ამ ჩაჩანს ესე ჩავაბრუნებ ოსტატურად, დამთავრებულია მისი საქმე. ასე რომ, ჩემო ძვირფასებო, მოუფრთხილდით თქვენს ახალ ურთიერთობას. არ დაუშვათ ძველი შეცდომები აქ, ან წარსულ ცხოვრებაში თუ იქცეოდით, ის საქციელები ამ ურთიერთობაში არ გადმოიტანოთ, საერთოდ დატოვეთ და სულ სხვანაირად შეხედეთ ამ ყველაფერს. რეალურად შეხედეთ ამ ყველაფერს. ალალმართალი თვალით შეხედეთ ამ ყველაფერს, მეგობრებო. მე აქ ძალიან დიდ და ხანგრძლივ ურთიერთობას ვხედავ უფლის წყალობას, სიყვარულს. აქ ვხედავ მე ძალიან დიდ ბედნიერებას და ბალანს ურთიერთობაში, ასე რომ ამ ყველაფერს მოუფრთხილდით, იმიტომ რომ ეს იქნება რაღაც განსხვავებული ურთიერთობა, რომელიც არასდროს არც გინახიათ, არც დაქსიზმიათ, არც მოგჩვენებიათ და მოკლედ რო იტყვიან, მხოლოდ ფილმებში შეიძლება მოხდეს. მოკლედ ესეთი იყო თქვენი და ჩვენი დღევანდელი თემა. მაპატიეთ რომ ეხლა ჩაწერით ვამთავრებ, მინდოდა ლაივით გამეგრძელებია, მაგრამ მაპატიეთ და არ მოხერხდა, ამიტომ რო არ დამეტოვებია ესე შვაგზაში, გადავწყვიტე ესე ჩამეწერა ხარვეზების გარეშე, მეგობრებო, მივესალმები ამასაც, რომ მაინც მოვახერხე, მადლობა უფალს. არაფერზე არ ინერვიულოთ, არაფერზე არ იდარდოთ, ამათ არაფერს. ასე რომ, ჩემო ძვირფასებო, გისურვებთ მშვიდობიან ღამეს, ბედნიერ ხვალინდელ დღეს, ბედნიერ მომავალს და თქვენი ცხოვრება უფალმა ისე მოგიწყვნათ, როგორც თქვენ გულს და თქვენ სულს უნდა, ჩემო ძვირფასებო. დალოცვილი ყოფილიყავით, გახარებული ყოფილიყავით, წარმატებულები ყოფილიყავით და მოკლედ, მეგობრებო, შურით და თვალით გამსკდარიყვნენ თქვენი მოშურნეები, მეგობრებო. ხო, ასე რომ მშვიდობიანი ღამე ყველას და უღრმესი მადლობა ყველა თითოეულ თქვენთაგანს. ძალიან მიყვარხართ, ძალიან გაფასებთ, ძალიან მეიმედებით და მე აუცილებლად ატვირთავ ამ ყველაფერს სავარაუდოდ სამნაწილად, როგორც არის, ისევე ატვირთავ სამნაწილად. იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოვიდა. თავისი ხარვეზებით და არახარვეზებით ავტვირთავ, მეგობრებო. მაპატიეთ და მომიტევეთ, ჩემი ბრალი არაა, დღეს სასტიკად ჭედავდა ინტერნეტი. ესეც თვალია იცოდეთ. ამიტომ მოუფრთხილდით თქვენ ცხოვრებას და სააშკარაოზე არ გამოიტანოთ თქვენი ურთიერთობა, თქვენი სიყვარული. არავის არ ესაუბროთ, არ ელაპარაკოთ, არ მოუყვეთ არაფერი თქვენ შესახებ არავის. იყავით თქვენთვის წყნარად, მოეფერეთ თქვენთვის წყნარად, კარები გამოიხურეთ და ისე, მეგობრებო, მშვიდობიანი ღამე ყველას და უღრმესი მადლობა. აბა დროებით.